რა მაინტერესებს რეალურად, რამდენად ეკონომიურად, უფრო სწორად ანაწილებთ თქვენს ბიუჯეტს? აი თქვა, თვიდან თქვენდე ყოფნით ხელფასი? თვიდან თქვენდე ხელფასი მე არ ყოფნის და ძალიან ცუდი მაგალითი ვარ, არ მინდა ამაზე საუბარი, შეიძლება ერთ კვირაში დავხარჯო და მე სამი კვირა ფეხით ვიაროთ, ხო? და მოკლედ მეგობრებში. მოკლედ არსებობენ რაციონალურად მხარჯველი ადამიანები და ასევე ფლანგველი ადამიანებიც, ხო? და იმისთვის რომ კონკრეტული რჩევები მივიღოთ, დღეს ჩვენი სტუმარი არის სალომე მოისტრაფიშვილი, გერმანული შემნახველი ბანკების ფონდის ადგილობრივი წარმომადგენელი. სალომე, ველოდებით ახლა სტუდიაში. ხო. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. რამდენიმე ისეთი მაგალითი განვიხილეთ, რომ მე მგონი აღარ ვისაუბროთ ამ ადამიანებზე, მაგრამ სიძუნწეზე არის თქვენ საუბარი, რაციონალურ ხარჯვაზე და ფულის ფლანგვაზე გამომახულოთ კონკრეტული რჩევები. როგორ გადავანაწილოთ ჩვენი თანხა, ჩვენი ჯიბის ბიუჯეტი სწორად? ისე ჩვენ საუბრობთ და რაღაცა ქართველი ერი დავადანაშაულეთ ფლანგველობაში. და მართლები ვართ, როგორ ფიქრობთ? აა, არ ვიცი. თქვენი დაკვირვებით. აა, ფლანგველი ალბათ ის არ ვიცით, ხო, ცოტა ბევრი აქვს, ხო, ალბათ არ ვიცი. ანუ ვიცით ქართველი და სეივინგის, ეგრეთ წოდებული სეივინგის კეთება, ანუ ფულის დაცვა. ჩვენ დანაზოგების გაკეთება გვიჭირს. აი, აკვარმეც. კი. დანაზოგს რა მნიშვნელობა აქვს? ანუ მე ერთადერთი დანაზოგი მაქვს, ეს არის შვილის ანაბარი, საბავშვო ანაბარი მაქვს გახსნილი, სადაც ყოველთვიურად ავტომატურად ეცხება რაღაც კონკრეტული თანხა, მაგრამ მის გარეთ არასდროს მიფიქრეა, რომ დანაზოგი მქონოდა. რაში გვეხმარება, რა მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის დანაზოგს? ხო, დანაზოგი პირველ რიგში არ არის აუცილებელი, რომ იყოს დიდი თანხა. ეს არის დამნიშნელოვანი, რომ ვიცოდეთ, დანაზოგის კეთება არის ჩვევა, რომელსაც გამოემუშავებს ადამიანი და ეს ეხმარება მას, რომ რაღაცნაირად იგრძნოს თავი დაცულად ისეთ დღეებში, რასაც ჩვენ აი შავ დღეს და რაღაცა კრიტიკულ ხოლში. ქართულად როგორც ეძახით შავ დღეს, კი. კი, ამ დროს თქვენად დანაცვლას აკეთებთ, ეს არის კონკრეტული მიზნით დანაზოგი, რომელიც ძალიან პოპულარულია სხვათაშორის საქართველოში, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული არის ბავშვებისთვის, ან საბავშვო ანაბრის გახსნა, ძირითადად მიზნობრიობა აქვს ბავშვის სწავლა განაგრძო. კი, და საბოლოოდ ფულოვანი გახდება, შემდეგ შეგეძლება ამის გამოყენება, ნამდვილად აქტუალურია. კი, ხო, მიზანით ეს არის, რომ ყოველს გძელვადიანი, ასე ვთქვათ, პერსპექტივაში, იდეაში. თუმცა რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მესაც დავდივარ ეთერ ყოველს ამობ, რომ ნებისმიერ ანაბარი ყოველს ხელ მისაწვდომია და ეს არ არის ის ფაქტი, რომ შევთქვა თუ დაგჭირდა იმ თანხას ვერ მოიხმარ, იმიტომ რომ ფსიქოლოგიურად ეგ მომენტიც აქვთ მომხარებლებს, რომ არ ზოგავენ, იმიტომ რომ აი ვაი დაუცებ, რომ დამჭირდეს, იქ მერე ბანკიდან ვერ გამოვიტან, რაღაცა ეს ჩაულებს მე დიდი თანხა შეიძლება იყოს 10% მაგალითად, ხო, შემოსავლის? კი, ნებისმიერი თანხით, იმიტომ რომ ხა ნუ გააჩნია ყოველთვის ადამიანის შემოსავლის მოცულობა, ხო, ეს არის ძალიან ესეთი ინტიმური თემა და ყველამ თავის უნდა გადაწყვიტოს, რანაირად გადაანაწილოს ეს, ან რამდენი შემოსავლის. აი თქვენგან გვინდა ზუსტად ეს რჩევები, როგორ გადავანაწილოთ სწორად ბიუჯეტს? ხო, პირველი ესეთი უნივერსალური ფორმულა, რომელიც ჩემი მოგონილი არ არის, ეს ფორმულა ძალიან ბევრი ცნობილი ფინანსისტი იყენებს და მილიონერი, სხვათაშორის ბაფეტს მიაწერენ ამ ფრაზას, რომ უნდა დაზოგოთ, ან უნდა დახარჯოთ იმინდა, რაც დაგჭირდება დაზოგვის შემდეგ. ანუ პირველად რომ შემოდის, ესე ვთქვა, თქვათ აი ხელფასი ჩაირიცხა. ხო, ან პირველი მოქმედება უნდა იყოს, რომ რაღაცა მცირე მოცულობა არ არის, ამიტომ რომ ნახევარი ხელფასი. ხო, გადავდოთ ანაბარზე, იქნება თუ რომელი ტიპის ანაბარი არ არის მოცულობა და შემდეგ უკვე რაც დაგჭირდება, აი ჩავთავოთ, რომ ის არის ჩვენი სუფთა შემოსავალი და ის ხარჯოთ, ტაქსი ექნება თუ რაც ექნება, აღარ არის. აი როგორ დავარწმუნოთ ამაში ადამიანები, როცა თქვათ თვიდან თქვენდე არ ყოფნით ხელფასს? კი, ახლა ხო, ხაზი მინდა ისე გავუსვა, ხაზი მინდა მას გავუსვა, რომ არ არის საუბარი, რა თქმა უნდა, ის სოციალურ დაუცველ ფენაზე და ისეთ ადამიანზე, რომელსაც ძალიან უჭირს, ხო, ანუ თუნდაც პენსიონერები და შემოსავალი. ხო, სტაბილური ერთი და მეორე ცირე მოცულობის, იმიტომ რომ შეიძლება სტაბილური არ იყოს, მაგრამ ერთჯერად და დიდ შემოსავალს ღებულობდეს ადამიანი და სხვა შორის ესეთი ადამიანებიც არიან საქართველოში, აი ჰონორარული სისტემაზე ვინც არის და იმათაც ჭირდებათ ეს, რომ ან თუნდაც სეზონურად რო იღებენ ანაზღაურებას, ან ჩემთან მოსავლის გაყიდვიდან რეგიონებში, იმათ აქვს რაღაც ეს, ესე ვთქვათ, თვითნაბადი, რომ იცის, რომ აი ზამთრიდან ზაფხულამდე რაღაცნაირად უნდა გადაანაწილოს და უნდა გაართვას ამას თავი და ისინი ახერხებენ, ასე რომ ეს რაღაცა შეუძლებელი და წარმოუდგენელი არ არის. თუმცა ცოტა აი საბჭოთა კავშირის დროიდან არის მგონი ჩვენთან ეს რაღაც სტერეოტიპი ჩამოყალიბებული, ადამიანი რომელიც ცოტა მომჭირნეა, დიდად დადებითად არ ხასიათდება ხო საზოგადოებაში, მაინც ნახავთ ეს მილიონერები არა თქვენ როგორ წარადგენთ ისინი, მაგრამ სტერეოტიპი ცოტა ესეთი არის, რომ
ხვაი არ ხარჯავს და ვისთვის უნდა და სად და დაფსული კროსკოტნის იგავები და ასე შემდეგ. თუმცა უნდა ვიცავთ რა რაღაც უაზრო ხარჯების გაწევა. უაზრო ხარჯებში რა იგულისხმება? ხო, აი თვითონ თქვენ რო გვეყოს ხელფასი, მე მგონია რომ რა ჩვენს რაღაცა მოთხოვნებზე სურვილებზე გარკვეულწილად უარი უნდა ვთქვათ, ხო? მე რაღაც პრიორიტეტები უნდა განვიხილოთ. და გამომდინარე ალბათ დაგიმატებ, რომ აი სამი ოქროს რჩევა კონკრეტული რომ ხო, აი რაღაცა ესე გამო. აი პრიორიტეტებიდან თქვენ თორე სურვილებზე ვარის თქვა, არათუ შემთხვევაში არ არის აუცილებელი და არც უნდა იყოს ეს ადამიანი. ხო, აი ხო, ეს სურვილები უნდა განანაწილდეს დროში, რომ შეიძლება ამ თვეში არავის დრო რაღაცა, მაგრამ შემდეგ ხო, შემდეგ თვეში ავისრულო. ეს იმდენად ინდივიდუალურია, რომ ვიღაცას რო უთხარ, აი შენ სურვილებზე ვარი თქვი და ეს ფული აგროვე, ან ბედნიერები ადამიანის ბედნიერებისაც ხვაქვს მშობარა. ამდენადაც ესე თქვა. ან პრიორიტეტები უნდა დავისახოთ, რა არის ჩვენთვის იმ მომენტში ყველაზე მნიშვნელოვანი და რა უნდა. კი, ან ისე არ უნდა გავაკეთოთ, რომ ჩვენი აუცილებელი ხარჯები, აი კომუნალური თუნდაც ან ტრანსპორტის ან ტელეფონის და საკვების, აი ეს ხარჯები რო იყოს აუცილებლად დაფარული და ამაზე არ გჭირდებოდეს ნერვიულობა და სტრესი არ იყოს, რომ აი ეხა გაზის ქვით არის მომივიდა, როგორ გადავიხარ და შემდეგ კი ბატონო იყოს ეს სურვილებიც და აუცილებელი არ არის აუცილებელი, რომ ყველა ესე სამსამიანაბარი გახსნას, მაგრამ რაღაც დაცულობის მომენტი რო ვიგზნოთ, აი ეს სადღაც ფული უნდა გვეგულებოდეს, რომ რაღაცა გამიჭirdეს. გადადებული შაბი დღისთვის ფული უნდა იყოს. კი, აი ეგ არის ვთქვათ ერთ-ერთი პირველი უნივერსალური რჩევა, რაც ჩვენს დამოკვეთეთ, რომ აი შეიძლება რომ შვიდად რომ და არ არის აუცილებელი იყოს დიდი ოდენობით თანხა ესეც გაგვარდა. არავითარ შემთხვევაში, არავითარ შემთხვევაში. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, მობრძანებისთვის.